სუგდიდის დადიანების სასახლე და ისტორიულ არქიტექტურული მუზეუმი ქართულ ევროპული ურთიერთობის საგანძურია. 5 მაისის ნაპოლეონის გარდაცვალების დღეა. 195 წლის წინ გარდაიცვალა იმპერატორი წმინდა ელენეს კუნძულზე, რომელმაც მთლიანად შეცვალა დასავლეთ ევროპის ისტორია. საერთოდ, როდესაც ლაპარაკობთ ნაპოლეონზე, უნდა გავითამაშოთ ერთი რაღაცა. იმ პერიოდში ქართულ პოლიტიკოსთა და საზოგადო მოღვაწეთა ნაწილი, რომლებიც დასავლურ ევროპული ორიენტაციის აიყვნენ, დიდ იმედებს ამყარებდნენ ნაპოლეონზე და საერთოდ ტრირს, ესე იგი ბრჭყალებში და რუსეთის წინააღმდეგ ერთად ბრძოლის იდეას თავაზობდნენ. ჩვენ, აი, როდესაც ჩვენი პოლიტიკოსები უკვე დასავლურ ევროპულ ორიენტაციაზე არიან ორიენტირებული, ეს უკვე ბრავლის მეტყველია და ეს ჩანსახ საზოგადოებაზე მოუთითებს. ჩვენ უნდა მოვწერნოთ ყველა ის საფეხური, ყველა ის აზირკვედი, რომელიც ჩვენ ვაკავშირებთ ევროპასთან და ეს აზირკვედი იმდენად დიდია და იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მართლაც და განსაკუთრებული როლი გვენიჭება და ენიჭება მუზეუმ, სადაც მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი ნივთები ინახება, რაც საგანძურია ქართულ ევროპული ურთიერთობებს. Я не могу поверить, что я на этой земле где-то теряю это первое